ინფორმაცია სამსახური პირდაპირ ეთერში ბრუნდება ახალ ამბებს ამ საათზე ნინო ვარდოსანიძე გაგაცნობთ. ერთი წლის გოგიტა აბაშიძის გარდაცვალების მიზეზი დაუბალანსებელი კვება გახდა. კვლევის შედეგი დღეს ჟურნალისტებს ჯანდაცვის მინისტრმა გააცნო. დავით სერგეიკო მექიმების პასუხისმგებლობაზეც ისაუბრა და განაცხადა, რომ სოფლის ექიმს, რომელიც მცირეწლოვანს მკურნალობდა, 4 თვით ლიცენზია შეუჩერდა. მინისტრმა მომხდარი ფაქტი ჯანდაცვის სისტემაში არსებულ ხარვეზებს დაუკავშირა. მისი განცხადებით სოციალური მუშაკები კანონის ფარგლებში მოქმედებდნენ, თუმცა გოგიტა აბაშიძის გარდაცვალებამდე განგაში არ აუტეხავთ. მინისტრის განცხადებით წლების განმავლობაში არ ხდებოდა ოჯახების მონიტორინგი, რამაც აღნიშნული შედეგი გამოიწვია. წლების განმავლობაში არ შეიძლებოდა არანაირი მონიტორინგი არ განხორციელებულიყო ესეთ სპეციფიურ მიმართულებაზე, როგორც არის ჯანდაცვა. და მთლიანი კონტროლი ყოფილიყო კერძო კომპანიების. უბნის ექიმს გარკვეული სანქციები დაუწესთ, არა? სანქციებზე არის საუბარი, უფრო კონკრეტულად რო გითხრათ. 4 თვის განმავლობაში შეუჩერდა პროფესიული სერტიფიკატის მოქმედება და სავალდებულოდ დაეკისრა კვალიფიკაციის ამაღლების კურსების გავლა. ერთი წლის გოგიტა აბაშიძე დაახლოებით ერთი თვის წინ ბათუმის კლინიკაში გარდაიცვალა. მაშინ მშობლები აცხადებდნენ, რომ ბავშვის გამოსაკვებად საკმარისი სახსრები არ გააჩნდათ და სწორედ ამის გამო მცირეწლოვანის ჯანმრთელობის მდგომარეობა დამძიმდა. ის საგრძნობლად იყო დაკლებული წონაში. გოგიტა აბაშიძე საავადმყოფოში უმძიმეს მდგომარეობაში მიიყვანეს და ექიმებმა მისი გადარჩენა ვერ შეძლეს. გარდაცვალების მიზეზად მაშინ ახლობლებმა და მოსახლეობამ შიმშილი დაასახელეს. და დღის სხვა მოვლენები: ევროსაბჭოს საპარლამენტო ასამბლეის მონიტორინგის კომიტეტის წევრები ამ წუთებში პარლამენტის თავმჯდომარეს ხვდებიან. მანამდე კი შეხვედრები გაიმართა პარლამენტის ადამიანის უფლებათა დაცვის და იურიდიულ საკითხთა კომიტეტების თავმჯდომარეებთან. განხილვის თემა კონსტიტუციაში განხორციელებული ცვლილებები და საერთო სასამართლოების შესახებ კანონპროექტი იყო. საუბარი შეეხო იუსტიციის უმაღლესი საბჭოს წევრთა დაკომპლექტების და ვადაზე ადრე დათხოვნის თემასაც. თამთა ჯანაძე გაგვაცნობს ევროსაბჭოს წარმომადგენლების შეფასებებს. თამთა, გისმენთ. უკვე ნახევარი საათია მიმდინარეობს საქართველოს პარლამენტის თავმჯდომარესა და ევროსაბჭოს საპარლამენტო ასამბლეის მონიტორინგის კომიტეტის წევრებს შორის შეხვედრა. ვიდრე პარლამენტის თავმჯდომარეს შეხვდებოდნენ, მანამდე მონიტორინგის კომიტეტის წევრები შეხვდნენ ადამიანის უფლებათა დაცვის კომიტეტის თავმჯდომარეს და გარდა ამისა საკონსტიტუციო ცვლილებების საჯარო განხილვის საორგანიზაციო ჯგუფის თავმჯდომარეს მანენა კობახიძეს. როგორც ჩვენთან საუბარში შეხვედრის მონაწილეებმა განაცხადეს, შეხვედრა კითხვა-პასუხის რეჟიმში გაიმართა. მონიტორინგის კომიტეტის წევრები დაინტერესდნენ, რამდენად რეალური არის საკონსტიტუციო, როგორ მიმდინარეობდა თავად პროცედურა საკონსტიტუციო ცვლილებების განხილვისა, რატომ დატოვა უმცირესობამ აღნიშნული კომისია. გარდა ამისა, მონიტორინგის კომიტეტის წევრებს აინტერესებს, რამდენად რეალურია საქართველოს პარლამენტის გადმოტანა ქუთაისიდან თბილისში. როგორც ჩვენთან საუბრისას ადამიანის უფლებათა დაცვის კომიტეტის თავმჯდომარე მიკა ბესელიამ განაცხადა, კითხვების უმრავლესობა მასთან შეხვედრის დროს შეეხებოდა იმ საჩივრებს, რომელიც ადამიანის უფლებათა დაცვის კომიტეტშია შესული. შეხვედრის დიდი ნაწილი დაეთმო კომიტეტში შემოსულ საჩივრებს და სპეციფიკას, რაზეც მოქალაქეები მიუთითებენ. მე მათ უთხარი, რომ ძალიან ბევრია, 5000 გადააჭარბა ბოლო 4 თვეში საჩივართა რაოდენობა. ძალიან დიდხანს ეს საუბრის დიდი ნაწილი უბრალოდ დაეთმო კანონიერ ძალას შესული განაჩენების გადახედვის ახალ სამართლებრივ მექანიზმს. კითხვები იყო საკონსტიტუციო კომისიის თაობაზე, თუმცა კონსტიტუციის საჯარო განხილვების პროცედურაზე, ანუ როგორ მიმდინარეობდა, რა იყო მიზეზი უმცირესობის მიერ ამ კომისიის ბოლო პერიოდში დატოვებისა, მომავალში რას გეგმავთ საკონსტიტუციო რეფორმის თვალსაზრისით. გარდა ამისა დაინტერესდნენ საკრებულოებში, ასე ვთქვათ, არსებულ ვითარებაზე და შესაბამისად თვითმმართველობის რეფორმის კუთხით, ასევე შუალედურ არჩევნებთან დაკავშირებით. საქართველოს პარლამენტის თავმჯდომარესთან შეხვედრის შემდეგ მონიტორინგის კომიტეტის წევრები შეხვდებიან იუსტიციის მინისტრს თიაწულუკიანს, ასევე გენერალურ პროკურორს არჩილ კბილაშვილს. შემდეგ გაიმართება საპარლამენტო უმრავლესობის წარმომადგენელთან შეხვედრა. დღის ბოლოს 7:30-ზე კი დაგეგმილია ევროსაბჭოს საპარლამენტო ასამბლეის მონიტორინგის კომიტეტის წევრების ინიციატივით საგანგებო პრესკონფერენცია.
დიდი მადლობა თამთა ჯანაძე საუბრობდა პირდაპირ ეთერში. ქუთაისში ვარლამიშვილის 4 ნომერში გარდაცვლილი მამაკაცის ხედარი იპოვეს. გავრცელებული ინფორმაციით დავით ციქორიძეს მრავლობითი ჭრილობები აღენიშნება. გარდაცვლილი დაახლოებით 53 წლის არის, ის ქუთაისში ნაქერავე ბინაში ცხოვრობდა. ბინის მეპატრონის განცხადებით დავით ციქორიძემ ბინა დაახლოებით 3 თვის წინ იქირავა. ქუთაისის სამართლოს გამომძიებლის დავით კუხალაშვილის განცხადებით ფაქტზე უკვე მიმდინარეობს გამოძიება. ფილმა ფირმა იყო, იმის წარმომადგენელი იყო 2-3 დღეში. ჩემმა ქალიშვილმა თქვა, არც ათევსო, ამას 3 დღეში ერთხელმოდის მივლნებებში დადიოდა რაიონებში, ხო, ხანი იყო და ვიცი რომ იყო ხაშურელი და ვიცი სურამელი, მეტი არაფერი არ. ყაჩაღობის ძალობა იყო თუ რა? ახლა რა ვიცი, რა ყაჩაღა ფულფულიანი არ ჩანდა, იმიტომ რომ ის ორი თვის ფულიც კი ქირის ფული წვალებს და ნაწილ-ნაწილ გადაგვიხადა. პირველადი ინფორმაციით ჩვენ გამოვცხადით მითითებულ მისამართზე, დაწყებულია გამოძიება, დავით ციქორიშვილი იპოვეს გარდაცვლილი თავის საცხოვრებელ სახლში. ტარდება შემთხვევის ადგილის დათვალიერება, გვამი გამოკვლეული იქნება სასამართლო ექსპერტიზის ეროვნულ ბიუროში, ამის შემდეგ შეგვიძლია უფრო დაწვრილებით პრესამსახურის საშუალებით მოგახსენოთ. შვილის პორნოგრაფიული სურათების გავრცელების ბრალდებით სამართალდამცველებმა 45 წლის ქალბატონი დააკავეს. გამოძიებამ დაადგინა, რომ 11 წლის გოგონას დედა 2 წლის განმავლობაში აიძულებდა პორნოგრაფიული სურათების და ვიდეო ფირების გადაღებაში მონაწილეობა მიეღო. პროდუქციას ბავშვის დედა ისრაელის მოქალაქე ქართველ მამაკაცს ეყიდა, რომელიც ფოტოების და ვიდეო მასალის რეალიზებას მსოფლიოს სხვადასხვა ქვეყანაში ახდენდა. გოგონას დედა არასრულწლოვანი ვაჭრობის და ტრაფიკინგის ბრალდებით 8 აპრილს დააკავეს. დაკავებულია ასევე ისრაელის მოქალაქე, რომელიც ადრე ყაჩაღობის და ციხიდან გაქცევისთვის არის ნასამართლები. გოგონას ამჟამად სპეციალისტები ფსიქოლოგიური რეაბილიტაციის კურსს უტარებენ. ბრალდება 8-დან 12 წლამდე პატიმრობას ითვალისწინებს. საქართველოს შინაგან საქმეთა სამინისტრომ აღნიშნულ სისხლის სამართლის საქმეზე ამერიკულ მხარესთან ერთად იმუშავა. დაკავებული ქალბატონი მცხეთა მთიანეთის წინასწარი დაკავების იზოლატორში ამოთავსებული. დაგეგმილი და განხორციელებული. გამოძიებამ დაადგინა, რომ სხვერპლი არის საქართველოს მოქალაქე, 11 წლის მცირეწლოვანი გოგონა, რომელსაც 2 წლის განმავლობაში აიძულებდა დედა, მონაწილეობა მიეღო პორნოგრაფიული სურათების და ვიდეო ფირების გადაღებაში. მცირეწლოვნის პორნოგრაფიულ მასალას ის უკანასკნელი მატერიალური გამორჩენის მიზნით გარკვეული თანხის სანაცვლოდ ყიდა ქართული წარმოშობის ისრაელის მოქალაქე მამაკაცზე. აღნიშნული პიროვნება არაერთხელ იმყოფებოდა საქართველოში და თანამზრავ ხოლ დედასთან ერთად მონაწილეობდა ფოტომასალების დამზადებაში. თავის მხრივ, იგი ისრაელში დაფიქსირებული IP მისამართიდან ტვირთავდა აღნიშნულ ფოტო და ვიდეო მასალას სხვადასხვა ინტერნეტ საიტებზე და მსოფლიოს სხვადასხვა ქვეყნებში ახდენდა გარკვეული თანხის სანაცვლოდ მათ რეალიზაციას. Georgia Ministry of Internal Affairs. Cooperation with საქართველოს შინაგან საქმეთა სამინისტროსა და შეერთებული შტატების შიდა უსაფრთხოების სამსახურის, ასევე შვეიცარიის, ავსტრალიის და ისრაელის სამართალდამცავი სტრუქტურების ერთობლივი ურთიერთთანამშრომლობის შედეგად დაგეგმილი და განხორციელებული იქნა ურთიერთკოორდინირებული დაპატიმრებები საქართველოს და ისრაელის ტერიტორიაზე. იმ პირებისთვის ჩართული იყო ბავშვთა გამოყენებით პორნოგრაფიული მასალის დამზადება გამოყენებაში. საქალაქო სასამართლოში ნიკა გვარამიას, ალექსანდრე ხეთაგურის, კახა დამენიას და დევი კანდელაკის სასამართლო პროცესი დასრულდა. საქმე უკვე არსებითი განხილვის ეტაპზეა. გამოძიება ბრალდებულებს ქთამის აღებას, ფულის გათეთრებას და ყალბი დოკუმენტაციის გამოყენებას ედავება. დღეს პროკურატურის მოთხოვნით 5 მოწმე დაკითხეს. თამარ გოგესაშვილი ჩაგვერთვება საქალაქო სასამართლოდან. თამარ, ხომ არ გამოიკვეთა საქმეში ახალი დეტალები? პოლიციის საქალაქო სასამართლოში ნიკა გვარამიას, ალექსანდრე ხეთაგურისა და მასთან ერთად ბრალდებულების სასამართლო პროცესი რამდენიმე წუთის წინ დასრულდა. საქმის არსებითი განხილვის ამ ეტაპზე 5 მოწმე დაიკითხა. მათ შორის დღეს ჩვენება მისცა თელასის იურიდიული დეპარტამენტის ხელმძღვანელმა. მან ისაუბრა თელასსა და შპს L&F-ს შორის გაფორმებული კონტრაქტის პირობებზე. კონტრაქტი მოწმის ჩვენების მიხედვით ითვალისწინებდა L&F-ისთვის 500,000 ამერიკული დოლარის გადახდა საკონსულტაციო მომსახურების სანაცვლოდ. თუმცა იურიდიული დეპარტამენტის ხელმძღვანელი კონტრაქტის გაფორმებისა სამართლებრივ დარღვევებს არადასტურებს. თავად დაცვის მხარე და ბრალდებულები განმარტავენ, რომ სასამართლო პროცესზე მოწმეების ჩვენებებიდან დადასტურდა ის, რომ მათ საქმის ფაქტობრივ გარემოებებთან არანაირი კავშირი არ აქვს. ამ ხუთი მოწმის დაკითხვამ დაგვანახა ის, რომ ბრალდებას პრაქტიკულად ყოველ შემთხვევაში რასაც უყურებთ, ჯერჯერობით მტკიცებულება ვერ წარმოადგინა რაიმე, ასე ვთქვათ, ისეთი არგუმენტირებული. ამ ბრალდების მოწმეებმა
კიდევ ერთხელ გვაჩვენეს, რომ არანაირი შეხება, ასე ვთქვათ, კონკრეტულად საქმესთან არ აქვთ, არაფერი ისეთი გარემოება და ფაქტობრივი გარემოების შესახებ მათთვის ცნობილი არ არის, რომელიც ბრალდებას რაიმენაირად ხარს დაუჭერდა. წარმოადგენლობა მოწმეებმა და არ დასტურეს მხოლოდ ის, რომ ჩვენ არავითარი შეხებლობა ამ საქმესთან პირადი დაინტერესებაც არ აქვს. აბსოლუტურად გამორიცხულია, რომ ამ ქმედებებში რაიმე სამართლო დარღვევის ნიშნები ყოფილიყო, იყო ჩვეულებრივი კონტრაქტი და ეს კიდევ ერთხელ დადასტურდა, მათ შორის თელასის იურიდიული დეპარტამენტის ხელმძღვანელის მხრიდან და იმ ადამიანების მხრიდან, ვინც ტექნიკურად ამაში მონაწილეობას იღებდა. საპირისპირო სამტკიცებს ბრალდების მხარე დღევანდელ სასამართლო პროცესზე დაიკითხა ერთ-ერთი ძირითადი მოწმე ქეთევან ბარათაშვილი, რომელმაც განმარტა, რომ მან ნიკა გვარამიას დავალებით გიორგი ნემსიწვერიძეს ლიბერტი ბანკის ცენტრალური ფილიალიდან გამოატანინა მილიონი ლარი, რომელიც ჩარიცხული იყო L&F-ის ანგარიშზე. ქეთევან ბარათაშვილის თქმით, ის გიორგი ნემსიწვერიძეს დაეხმარა ნიკა გვარამიას დავალებით. პროკურორები განმარტავენ, რომ დღევანდელ სასამართლო პროცესზე მოწმეების ჩვენებით დადასტურდა საქმის ფაქტობრივი გარემოებები და ასევე ის ბრალდებები, რომელიც წარდგენილი აქვს ბრალდებულებს. საქმესთან კავშირში იყო, რა თქმა უნდა, ბრალდების ხარის მოწმეები იყვნენ ხუთივე. ხუთივე მოწმე ადასტურებს ფაქტობრივ გარემოებებს, ბრალის ფაქტობრივ გარემოებებს. უკვე ადასტურებენ კონკრეტულ ფაქტობრივ გარემოებებს, რა გარემოებებსაც უკვე სხვა მოწმეებიც დაგვიდასტურებენ და მოხდება ამათი ერთობლივი შეფასება. ბრალდების მხარე საქმესთან დაკავშირებით სულ დასაკითხი ყავს 63 მოწმე, მათ შორის არიან თავად ბრალდებულები. საქმის არსებითი განხილვა თბილისის საქალაქო სასამართლოში 16 აპრილს განახდება. საქალაქო სასამართლოდან თამარ გოგესაშვილი საუბრობდა. უზენაესი სასამართლოს ყოფილი მოსამართლე ლალი ლაზარაშვილი თანამდებობიდან ყოფილი ხელისუფლების ნების შეუსრულებლობის გამო გაათავისუფლეს. ყოფილი მოსამართლე ყვება, რომ ის რამდენჯერმე დაიბარა უზენაესი სასამართლოს თავმჯდომარემ კონსტანტინე კუბლაშვილმა მის მიერ სასამართლო საქმეებზე გამოსატან თუ გამოტანილ გადაწყვეტილებებთან დაკავშირებით. ლაზარაშვილი აცხადებს, რომ მის წინააღმდეგ 2008 წლის ზაფხულში უკანონო დაღიძრა დისციპლინური სამართალწარმოების დევნა ადმინისტრაციულ საქმეებზე ვადების დარღვევის გამო. თუმცა, როგორც ყოფილი მოსამართლე განმარტავს, მსგავსი დარღვევა იმ პერიოდში თითქმის ყველა მოსამართლეს ჰქონდა, დევნა კი მხოლოდ მასზე დაიწყო, რადგან ის უკანონო მითითებებს არ ემორჩილებოდა. განმარტეთ შრომის კოდექსის 27 მუხლის დექვე პუნქტი, რომ არ შეიძლება ყოველგვარი მოტივაციისა და უსაფუძვლოდ თანამშრომლის სამუშაოდან გაშვება. ამის შემდეგ ბატონმა კონსტანტინე კუბლაშვილმა საქართველოს კონსტიტუციის 94 მუხლის დარღვევით დაგვიბარა სამოქალაქო საქმეთა პალატის მოსამართლეები მასთან მის კაბინეტში და მკაცრად მოგთხოვა პასუხი ამ გადაწყვეტილების გამომტან მოსამართლეებს, თუ როგორ გავედეთ და ჩვენ გამოვიტანეთ გადაწყვეტილება დადგენილი პრაქტიკის საწინააღმდეგოდ. ამაში გულისხმებოდა ის დადგენილი პრაქტიკა, რომ როგორც განმარტავდა წინა რეჟიმი ამ ნორმას. თავრობის კანცელარიაში ევროპულ და ევროატლანტიკურ სტრუქტურებში ინტეგრაციის საკითხებში სახელმწიფო მინისტრი ალექსი პეტრიაშვილი საქართველოს ევროკავშირში ინტეგრაციის საკითხებზე საზოგადოებრივ მრჩეველთა საბჭოს შეხვდა. შეხვედრაზე საქართველოს ევროკავშირთან ასოცირების შესახებ შეთანხმებასთან დაკავშირებული მოლაპარაკებების შედეგებზე ისაუბრეს. ალექსი პეტრიაშვილის განცხადებით, ასოცირების შეთანხმებასთან დაკავშირებით ბოლო რაუნდი შედგა და ხელშეკრულების პარაფირება შესაძლებელი იქნება. მისივე თქმით, ასოცირების დოკუმენტზე მუშაობა უკვე დასრულდა და სამართლებრივი სეტურები იწყება. ამ ეტაპზე იმდენად არის ეს მნიშვნელოვანი, რომ საქართველოსა და ევროკავშირ შორის ასოცირების შეთანხმების პარაფირებით იქნება საზოგადოებისთვის ცნობილი და ევროკავშირისთვისაც და სხვებისთვისაც, რა თქმა უნდა, რომ ეს მოლაპარაკებები დასრულდა და მიღწეულია შეთანხმება პოლიტიკურ ასოცირებას. მე ვარ, რა თქმა უნდა, ინფორმირებული იმის შესახებ, როგორ მიდის მოლაპარაკება. მოლაპარაკება მიდის ძალიან კარგად. ეს მე-14 რაუნდი ჩატარდა ძალიან წარმატებულად. შეიძლება ითქვას, რომ ჩვენ გვაქვს, ესე იგი, აი შესრულებული პრაქტიკულად ყველა ის პირობა, რომელიც ნოემბრის ვილნიუსის სამიტისთვის ესე იგი არ წარმოდგენილია ამ კანდიდატ ქვეყნებისთვის და ამიტომ ესე იმედი გვაქვს, რომ ყველაფერი კარგად იქნება.
ინვალიდთა ასოციაციის პრეზიდენტი ზაზა სიხარულიძე იმ შენობის გაყიდვას აპროტესტებს, რომელშიც ასოციაციის ოფისია განთავსებული. სიხარულიძის განცხადებით შენობა ყოველგვარი გაფრთხილების გარეშე აუქციონის წესით გაიყიდა. ინკოგნიტო მფლობელი კი შენობას ანგრევს. ინვალიდთა ასოციაციის ოფისი შენობაში 2002 წლიდან არის განთავსებული. ასოციაციის პრეზიდენტი ალტერნატიული ფართის გამოყოფას ითხოვს. სიხარულიძის განმარტებით მოთხოვნის დაუკმაყოფილებლობის შემთხვევაში ასოციაციის თანამშრომლები პერმანენტულ აქციებს გამართავენ. ეს არის გარკვეული პროვოკაცია. იმ თვალსაზრისით რომ რაღაცალებს სურთ დაგვაპირისპირონ ახალ ხელისუფლებას ბაზრ მიძინა იუანიშვილის ხელმძღვანელობით და შექმნან გაუგებრობები ჩვენ შორის. მაგრამ მე მაგზე სიტუაცია გამოსწორდება. მიიღონ რა მხედველობაში და მე როგორც ვიცი პრემიერს დავალებული აქვს რომ ჩვენთვის გამოძნებდნენ იყო ფართი, მაგრამ დღემდე ჭიანურდება ეს უკვე რამდენი ხანია თვეებით ველოდებით და რატო ჭიანურდება ეს ვერ გავიგეთ დღემდე. დღესდილიდან გორის ადგილობრივი თვითმართველობის შენობასთან საქალაქო ტრანსპორტის მძღოლებმა შეზღუდული პასუხისმგებლობის საზოგადოება ტრანსავტოს წინააღმდეგ აქცია განაახლეს. აქციის მონაწილეებს ტრანსპორტის სფეროში დასაქმებულთა პროფკავშირების თავმჯდომარე ლავრენტი ალანია შეხვდა. ალანიას განცხადებით საქმის გაცნობის შემდეგ ცხადი გახდა, რომ წლების განმავლობაში ტრანსავტოს ხელმძღვანელი გუჯა ბერიკაშვილი მძღოლებს კანონმდებლობით გაუთვალისწინებელი ყოველდღიური გადასახადის გადახდა საიძულებდა. გორის საქალაქო ტრანსპორტის მძღოლები გუჯა ბერიკაშვილის წინააღმდეგ პროკურატურა საჩივრის შეტანას გეგმავენ. თავად ბერიკაშვილი დაპირისპირებას დაგეგმილ პროვოკაციას უწოდებს და მომხდარში გორის მუნიციპალიტეტის გამგებელ სადანაშაულებს. იმ პერიოდიდან დაწყებული ამ კაცის რაზგეუბნება ბატონი. არ შეიძლება რომ ადამიანები უთხრა რომ 18 სამუშაო დღეზე 80-ზე ჩამოიყვანო, არ უნდა ადამიანს არ უნდა უთხრა რომ 17 ლარი და რაში იყდიან ისიც არიციან. ფაქტობრივად ეს არის სამართალ დამცავების გამოსაძიებელი რომ პროკურატურის აუცილებლად რომ ამდენ წელს გამობაში შეცული თანხა რას ხმარდებოდა. ძოლებს ეუნივე რომ გეგმებით შეთან არ შემოიტანონ, თორე მათ ძვირად დაუჯდება თუ ჩემთან გეგმებს შემოიტანენ. მის უკან ეტყობა როგორც ჩვენი ეჭვით დგას ხალხი რომელიც მას ხარს უბავს. კონკრეტულად მე როცა ზვიად ჭედრიძე შემოდის ავტოსადგურში გამგებლის მანქანით სხვა რა ეჭვიდან ქონდეს. თუ ბატონი გუჯებერიკაშვილი დაამტკიცებს რომ მე ვიღაცის უკან დგავარ და სადღაც ჩემი ინტერესი იკვეთება, მე მზად ვარ ნებისმიერ დონეზე ვაყო პასუხი და თანამდებობას დავტოვო. თუ არა და ბატონ გუჯებერიკაშვილს მოუწევს ამ წლის დამებისთვის პასუხისმგებლობა. თელავის რაიონში სტიქიის შედეგად მიყენებულ ზარალს ითვლიან დღესდილით გამგეობაში გამართული თათბირის შემდეგ გამგებელმა ზურაბ ყურაშვილმა არ გამორიცხა, რომ აუცილებელი გახდეს სამთავრობო კომისიის შექმნა. რა ფორმით მოხდება მოსახლეობისთვის ზარალის ანაზღაურება ეს ჯერჯერობით უცნობია. ბოლო მონაცემებით გუშინ დღის მეორე ნახევარში მუსულმა ძლიერმა ქარმა და სეტყვამ, რომელიც დაახლოებით 15-20 წუთის განმავლობაში გრძელდებოდა, რაიონის 7 სოფელი მნიშვნელოვნად დააზარალა. ყველაზე მძიმე მდგომარეობაა სოფელ რუისპირსა და იყალთოში, სადაც 10-მდე საცხოვრებელი სახლის პირველი სართულები დაიტბორა, ხოლო ვენახის მრავალწლიანი ხეხილის და ატმის ბაღები თითქმის 100%-ით განადგურდა. ამ დროისათვის დაზარალებულ სოფლებში სოფლის მეურნეობის მინისტრს ელოდებიან დავით კირვალიძე ვითარებას რეგიონში ადგილზე გაეცნობა და დაზარალებულ მოსახლეობას შეხვდება. ძალიან დიდი ზარალი მოგვადგა ვენახებშიაც, თვითონაც აი წყალი ჩამოვიდა და ძლივს ავიყვანე უსინათლო მამა მაღლა მეორე სართულზე. ძალიან ძლიერი იყო ზირო, ძალიან მე მეგონა თოვლი მოდის მეთქი იგეთი გიზური იყო ეგრესუსველი. ნაციონალური მოძრაობის ახალგაზრდული ფრთის წარმომადგენლები საპატრულო პოლიციას ზეწოლაში ადანაშაულებენ. საქალაქო სასამართლოში ერთი კვირის წინ დაკავებული ზურაბ ღლონტის სასამართლო პროცესი გაიმართა, რომლის მიმართ ნაციონალური მოძრაობის წევრთა განცხადებით უკანონო დევნა ხორციელდება. სასამართლოსთან იმყოფებოდა თეატუთფერიძეც, რომელიც აცხადებს, რომ საპატრულო პოლიციის მხრიდან 5 ადამიანის დაკავება ყოველგვარი ახსნა განმარტების გარეშე მაშინ მოხდა, როდესაც აღნიშნული პირები 19 აპრილის აქციასთან დაკავშირებულ პლაკატებს სამშენებლო ჯებირებზე აკრავდნენ. ეს ეხება
19 აპრილის აქციასთან დაკავშირებით წარწერის გაკეთებას მშენებარე ობიექტის ხობეზე, რომლისთვისაც დაჯარიმებული იქნა ის ადამიანი, ვის ინტერესებსაც მე წარმოვადგენ. ეს დაჯარიმება მოხდა არასწორად, ვინაიდან ამ პერიოდში არის წინასაარჩევნო პერიოდი. წინასაარჩევნო პერიოდში სხვა, ასე ვთქვა, წესები მოქმედებს, დაშვებული არის შესაბამისი ნორმატიული აქტებით შენებარე ობიექტების ღობეებზე წარწერების გაკეთება. როგორც ჩანს, ეს ვერ გაითვალისწინეს პატრულის თანამშრომლებმა. საპატრულო პოლიცია გვიკრძალავს, გვიშლის ხელს, ასე ვთქვათ, გვიშლის იმაში, რომ გავაკეთოთ წარწერები. ჩვენ თვითონ ეს არის ეწოლა, ისინი იღებენ პოლიტიკურ დავალებას ხელისუფლებისაგან. ჩვენ ჩამოგვართვეს რამოდენიმე დღის წინ ჩამოგვართვეს პოლივიზატორები ყოველგვარი აქტისა და უქმის შედგენის გარეშე. ჩვენ მივიჩნევთ, რომ ეს არის არაეკონომიური ქმედება. ლეიბორისტული პარტიის ლიდერმა ნაძალადების რაიონში ამომრჩევლებს მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატი გიორგი გუგავა წარუდგინა. შალვა ნათელაშვილმა მოსახლეობას პარტიის მომავალი გეგმების გააცნო. აღნიშნულ ოლქში ყველაზე დიდი კონკურენციაა პარტიების და საინიციატივო ჯგუფების მიერ. ნაძალადების რაიონში სულ 11 კანდიდატია წარდგენილი. პარლამენტის შუალედური არჩევნები 27 აპრილს გაიმართება. ნამდვილი ოპოზიცია პარლამენტში გუგავას ახსენით კანდიდატურები გიორგი გუგველა დეპუტატი კანდიდატი, ვინც აეკიყრის კენჭს დღეს ერთადერთი მიზნით მოძრაობს, როგორმე ივანიშვილის ფულების მუდაკასთან ახლოს მისოცდეს. მთელი პასუხისმგებლობით ვაცხადებ, სხვა იდეა მათ არ აქვს. სხვა შემთხვევაში მათ ძალიან კარგად იციან, ვინ არის შეუდრეკელი ოპოზიცია, ძალიან კარგად იციან, ვინ გამოა პარლამენტში და ვინ ეტყვის სიმართლეს ორივე ავაზახს, ივანიშვილს და სააკაშვილს. ჩვენი მხარდაჭერის შემთხვევაში იცოდეთ, რომ ჩავშლით იმ ავად სახსენებელ კოჰაბიტაცია თანამშრომლობას. ჩვენი მხარდაჭერის შემთხვევაში ჩვენ ვაიძულებთ ხელისუფლებას დაიწყოს იმ დანაპირებების ასრულება, რომელიც ჩამოარიგა წინა საარჩევნო. ეს შეეხება საწვავზე, დენზე, წყალზე, საკვე პროდუქტებზე ბაზების განახევრებას. ჩვენი მხარდაჭერის შემთხვევაში პირველი, რაზეც ვიზრუნებ, რა კანონსაც გავიტანთ პარლამენტში, ეს იქნება უცხოელებზე მიწების გასხვისების აკრძალვა. თბილისის საკრებულოს თავმჯდომარის მოადგილე ფრაქცია ქართული ოცნება დემოკრატიული საქართველოს წევრი ჯაბა სამუშია პატარა ლილოს მოსახლეობა შეხვდა. ადგილობრივებმა იმ პრობლემებზე გაამახვილეს ყურადღება, რაც დასახლებას წლების განმავლობაში აწუხებს. მოუწესრიგებელი წყლის სისტემა და გზა სწორედ ეს დაასახელეს პირველ პრობლემად პატარა ლილოს მცხოვრებლებმა, თუმცა დასახლებაში გაურემონტებელი სკოლის პრობლემაც დგას. მათი განცხადებით, წყალი მხოლოდ 2 საათით გრაფიკით მიეწოდება, გზა კი მხოლოდ რამდენიმე კილომეტრზეა მოასფალტებული. პატარა ლილოს დასახლებას რამდენიმე წლის წინ სოფლის სტატუსი ჩამოერთვა და ქალაქ შემოუერთდა, თუმცა ადგილობრივების განცხადებით მათთვის ეს დამატებით პრობლემად იქცა, რადგან ახლა ვერც სოფლის პროგრამაში ხვდებიან და არც ქალაქის მართლობისგან იღებენ დახმარებას. ნახევარ სოფელზე გაკეთდა გზები და ჩვენთან ზევით არ გაკეთდა. ამ გზასთან დაკავშირებით ავტობუსიც არ მოდის, უავტობუსობა, უტრანსპორტობა, უგზოობა, უწყლობა. ესე იგი, შატილში თუ იყოს ესეთი მდგომარეობა, არ ვიცი. ჩვენც ხალხ ადამიანებში ვითვლებით, მოვითხოვთ, მუნიციპალიტეტს მივაკითხეთ გამგებელს, არავითარი რეაგირება. გზა შემოსასვლელი რკინიგზა გადის და ორმოს გავს, გზას კი არა. ჩვენ და საბედნიერო წელს თოვლი არ მოსულა და მაინდამაინც არ გაგვჭირებია სიარული, მოხრეშეს და ამხრეშმა გუშველა. კანალიზაცია უნდა სოფელს, ეკლესია გვაქვს აგერ ასაშენებელი, სახსრები სოფელს იმდენი არ გააჩნია, რომ ეს ეკლესია დაამთავროს. აუცილებლად უნდა შეიქმნას ცალკე გეგმა, რომელშიც იქნება გაწერილი თბილისის შემოერთებული დასახლებების და ეს არ შეეხება კერძოდ პატარა ლილოს, არამედ ზოგადად მთლიანად იმ რამდენიმე სოფელს, რომელიც ბოლო პერიოდში შემოვარდა. მათი განვითარების გეგმა უნდა იქნას შემუშავებული. ჩვენ ამ დოკუმენტზე უკვე დავიწყებთ მუშაობას ახლო მომავალში საკრებულოს ფრაქციებთან ერთად. თინათინ გურჩიანის ფილმის პრემიერა საქართველოს კინოთეატრებში. დღეიდან თბილისის და ბათუმის კინოთეატრებში ნაჩვენები იქნება ქართველი რეჟისორის დოკუმენტური ფილმი, რომელმაც რეჟისორს მსოფლიო აღიარება უკვე მოუტანა. ფილმის სახელწოდებით „მანქანა, რომელიც ყველაფერს გააქრობს“ სანდერსის, ამსტერდამის და სოფიას საერთაშორისო კინოფესტივალების გამარჯვებული გახლავთ. ამჯერად ფილმი წარმატებით მოგზაურობს მსოფლიოს სხვადასხვა კინოფორუმზე. თინათინ გურჩიანის ნამუშევარს ევროპელი და ამერიკელი მაყურებელი კინოეკრანებზე შემოდგომიდან ახავს. დღეს კი თბილისის კინოთეატრებში მისი ქართული ფართომასშტაბიანი პრემიერა გაიმართება.
ეს არის განსხვავებული დოკუმენტური კინო, ვიდრე ჩვენი მაყურებელი ამას მიჩვეულია. მოედო რაღაც მთელ მსოფლიოს ეს ფილმი, მაგალითად აი ზუსტად იგივე დღეს, როცა გვაქვს ქართული პრემიერა, ზუსტად იგივე დროს გვაქვს ბრაზილიაში, პანამაში, მომდევნო დღეებში გვაქვს ახალ ზელანდიაში, მალე მოვა ავსტრალია, კანადა და ასე შემდეგ, ასე რომ ქონდა ჰონგ-კონგშიც მაგალითად პრემიერა და ასე რომ მართლა ყველგან ვაჩვენებთ. ქართულ კინო გაქირავებაში უკანასკნელი აღწერილების მანძილზე როგორც ვიცით და გადავამოწმეთ, პირველი დოკუმენტური ფილმი, რომელიც გავა კინოგაქირავებაში. ძალიან მიხარია ჩვენს კომპანიას აქვს პატივი დღეს წარმოადგინოს ეს დოკუმენტური ფილმი საქართველოში და ვფიქრობ, რომ ეს უნდა გახდეს პრეცედენტი სხვა კომპანიებისთვისაც, რომ მხარი დაუჭიროთ ქართულ დოკუმენტურ კინოს.